გასალმებით, მოგესალმებით, მარშობა დაგვიწყეს ოთახას თავების სათამაშო ადგილი. იციან რომ მათთვის ვიბრძვი და არ მეუბრძვი. მომზადეთ, მომზადეთ. დაუკრეთ ტაში პარლამენტის დეპუტატს ნაცალადევის რაიონიდან. მოგესალმებით. გამარჯობას გისურვებთ. და გამარჯობა ჩვენიც ნაცალადევისაც და სრულიად საქართველოსი იქნება ხვალ ლეიბორისტული პარტიისა და გიორგი კუდავას გამარჯობა. მე არ ვიცი, მაგრამ წინათ გძრობა მაქვს. გიორგი კუდავა აუცილებლად გაიმარჯვა. ვინ გაუბედავს ის სიმართლის თქმას, ან ერთ გველეშობს, ან მეორე გველეშობს, რომლებიც პოლიტიკურ ქორწინებას შეხვდნენ და კოჰაბიტაციად წოდებული სტატუსი აქვს. არავინ. მეგობრებო, თუ არა ლეიბორისტული პარტია და გიორგი კუგავა, ვინ აიმაღლებს სხვას ჩვენი მიწების გადასარჩენად? ირანელებისგან, ინდუელებისგან, ჩინელებისგან, 1000 კილოს გადამთელებისაგან. თუ მოხდა ისე, რაცაც არ მომაროს, რომ ივანიშვილის წარმომადგენელი კანდიდატი გავიდა ნაცალადევში, კრიმინალ ოლიგარქი პრემიერი იფიქრებს, რომ ხალხმა აპატია, ყველა დაპირების შეუსრულებლობა და ცვარილით მაინც მისი კანდიდატი აირჩია და ყოფა გვეპირება, ეს არ უნდა დაუშვა ნაცალადევებო. როდესაც ისნიშნათ ყოველ ქართული ოცნების რიგებს და უერთდები ლეიბორისტულ პარტიას. ჩვენ მოვწოდებთ ნაციონალების წევრებს და ოცნების წევრებს